2022 წელს ხონისის მუნიციპალიტეტმა თავის პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად, საქველმოქმედო ჰუმანიტარულ ცენტრ აფხაზეთთან ერთად მიიღო მონაწილეობა ევროკავშირის მიერ გამოცხადებულ საგრანტო კონკურსში და ჩვენ მოვიპოვეთ ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციასთან ერთად 1,026,000 ევრო გრანტის სახით. ხონის მუნიციპალიტეტი შეირჩა ლოკაციად რამოდენიმე ფაქტორის გათვალისწინებით. პირველი ის, რომ არის იმერეთის რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი, ესე ვთქვათ, მუნიციპალიტეტი თავისი შემოსავლებით. მეორე, ხონის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არის განთავსებული დიდი რაოდენობით დევნილთა მოსახლეობა და შესაბამისად მათი მოწყვლადობა ძალიან მაღალია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ის, რომ ახალგაზრდების დაკავება ადგილზე სამწუხაროდ ვეღარ ხერხდებოდა და ისინი პრაქტიკულად ტოვებდნენ მუნიციპალიტეტს და რეგიონს. ჩვენ ბიზნესის კუთხით საკმაოდ კარგი პროექტი გავახორციელეთ, 11 ბიზნეს სუბიექტს ჩვენ მივეცით საშუალება, რომ მათ კონკურსში მიეღოთ მონაწილეობა და გაიმარჯვა 11 ბიზნეს სუბიექტმა. ეს იყო როგორც სტარტაპები, ასევე მიმდინარე ბიზნესები, რომლებიც გაფართოების საშუალება და გაძლიერების საშუალება მიეცათ მათ. გამოცხადდა ტენდერი, გავიდა და მივიღე მონაწილეობა და პირველი ტურში გადავედი, მერე ტრეინინგები ჩაგვიტარენ. აი გვიყიდნენ სათორისი ხერხი, ბოშის ფირმის. ეს ხერხი არის უნივერსალური ხერხი, რო იტყვიან, ეგ იმაძლევს ყველაფრის საშუალებას. ადრე ვხერხავდი ლობზიკით და ახლა ეს ხერხი რო შევიძინე ამას ერთი კვირის საქმეს რო იტყვიან შუა დღემდე ვაკეთებთ მეტნაირად. ამას გევიდა ეგ ჩნირში დავდებ და უცებ დავხერხავ. გრანტი მოვიპოვეთ ევროკავშირის პროექტის ფარგლებში და შევქმენით რობოტექნიკისა და პროგრამირების ცენტრი. დაახლოებით ამ წელს 40-მდე ბავში გადავამზადეთ და ახალ სასწავლო წელში ვაპირებთ კიდევ უფრო მეტი ბავშვი გადავამზადოთ. ეს არის ჩვენი ღორების ფერმა. ჩვენ გვინდოდა ჩვენ თვითონ კომბინირებული საჭმელის დამზადება. ამ კომბინირებული საჭმელის დამზადებისთვის გვჭირდებოდა ხელსაწყოები, საქოცმაცებელი, გრანულატორი, შემრევი და მისი მიმწოდებელი. ელემენტარულად, აი ჩვენ გამზადებულ საჭმელს რო ვყიდულობდით, ასე ვთქვათ, იმ ფასად, აი მესამედ ფასში ვყიდულობთ, ვაკეთებთ უკვე ჩვენ თვითონ. ყველა კერამიკოსის ოცნება არის ღუმელი. თანაც დიდი ღუმელი. რაც აქ არის, ყველაფერი არის პატარა ზომის. იმიტომ რომ მეტი არ ეტოვა შიგნიდან და აკეთებდნენ ბავშვები ასე პატარა რაღაცებს რა. ძალიან დიდი ბედნიერება ამ ღუმელის შემოტანა ჩვენ სკოლაში რა. ძალიან დიდი ბედნიერება. ბავშვებს გაუხარდებათ, მე აღფრთოვანებული ვარ რა. ამ სათბურს ვუვლით მე და ჩემი ძმა. ხო, მე ძირითადად ბალახის გამოწმენდა, ასევე მომარგვლა, ზედმეტი კვირთებიდან გასუფთავება. ახლა უფრო მეტი იმედი გვაქვს, როცა ვხედავთ ნაშრომის შედეგს, შემდეგი წლისთვის უფრო მეტი მოსავალი გვექნება და თავისთავად ფინანსურადაც უკეთესად ვიქნებით. მათთვის განხორციელებული პროექტები ძალიან დიდ როლს ითამაშებს იმისათვის, რომ მოსახლეობა იყოს ადგილზე, მათი სერვისები იყოს გაუმჯობესებული და მათი ეკონომიკური პოტენციალი იყოს გაზრდილი. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კაპიტალიზაცია აი ამ პროექტის ფარგლებში დაფინანსებული პროექტების გაზარდა დაახლოებით 300%-ით, ხოლო ამ საწარმოების შემოსავალი გაზრდილია 202%-ით და მეტით. სხვადასხვა გამოწვევები იყო არსებობდა მუნიციპალიტეტში და ამ გამოწვევებს, ამ გრანტის საშუალებით ჩვენ სწრაფი რეაგირება მივეცით, როგორიც არის გარეგანათების სისტემების მოწყობა, განახლება და ახალი თანამედროვე განათებების მოწყობა, ასევე დასუფთავების კუთხით გარკვეული პრობლემები, საკმაოდ გამოწვევები არსებობდა და ამ კუთხითაც აქტიურობები ჩავატარეთ და დღეს მივიღეთ გაცილებით სუფთა გარემო, ასევე მივიღეთ განათებული გარეგანათებით უზრუნველყოფილი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი 11 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც ყველაზე პირველი რაც არის მნიშვნელოვანი, ეს არის უსაფრთხოების კუთხით, გარდა იმისა, რომ ესთეტიკური და ენერგოეფექტური არის. ჩვენ გამახორციელეთ სოციალური პროექტები, გამახორციელეთ ასევე სპორტულ გამაჯანსაღებელ მულტიფუნქციური კომპლექსების მშენებლობა. განსაკუთრებით აღსანიშნავია 10 ჩატარებული ტრენინგი, რომელიც ძირითადად ეხებოდა სამოქალაქო ორგანიზაციების და თემის ლიდერების, ასევე თვითმმართველობების ინტერპერსონალურ განვითარებას. ჩატარდა 10-ზე მეტი ტრენინგი, რომელშიც მონაწილეობა მიიღო 120 ადამიანმა. გამოვყოფდი ასევე ახალგაზრდული მრჩეველთა საბჭო, რომელიც დაკომპლექტდა ძალიან პერსპექტიული, ერუდირებული ახალგაზრდებისაგან, შეიქმნა სამოქმედო გეგმა, წესდება და საბჭო აქტიურადაა ჩართული ხონისის მუნიციპალიტეტის სამოქალაქო ცხოვრებაში. ხო. აი ეგ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ წელსაც. აი ბიჭების დაგუხმარებიან სხვათა შორის უმაღლესთან დაკავშირებით. ჩვენი საბჭოს ძირითადი მიზანია, რომ ხონის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ახალგაზრდების ხმა მოიტანოს თვითმმართველობამდე და მათი სურვილები მაქსიმალურად იქნას შესრულებული. პროექტის ფარგლებში შემუშავდა 9 სტრატეგიული განვითარების გეგმა, რომელთაგან 5 უკვე ასახულია ხონის მუნიციპალიტეტის საშუალოვადიანი განვითარების სტრატეგიულ გეგმაში. პროექტის ფარგლებში ასევე ჩატარდა ხონის მუნიციპალიტეტის ეკონომიკური მზაობის შეფასება, რომლის ფარგლებში იქნა გამოვლენილი ყველა ის ეკონომიკური პოტენციალი, რომელიც მომავალში შესაძლებელია გახდეს ხონის ეკონომიკური განვითარების და კეთილდღეობის მიღწევის ძალიან კარგ საშუალებად. შესაბამისად, ამის საფუძველზე შემუშავდა ხონის მუნიციპალიტეტის კატალოგი და ორი ბიზნეს წინადადება მომავალში ინვესტორების იდეების რეალიზებისთვის. ეს არის ქარის ენერგიის, ეს არის მზის ენერგიის გამოყენება, რამე თუ ჩვენი მიზანია იყო ამ პროექტიდან გამომდინარე, რომ რაღაც პერიოდის განმავლობაში ხონის მუნიციპალიტეტი სრულად გადავიდეს მწვანე ენერგიის მოხმარებაზე და ერთ-ერთი პირველი მუნიციპალიტეტი იყოს, რომელიც მწვანე ენერგიის მომხმარებელი მუნიციპალიტეტი იქნება. და ხონის მუნიციპალიტეტისთვის შეიქმნა სპეციალურად ახალი ვებგვერდი, სადაც არის ინტეგრირებული ხონის მუნიციპალიტეტის მერიისა და ხონის საკრებულოს შესახებ ინფორმაცია. პრაქტიკულად ეს არის ინტეგრირებული საიტი, სადაც ასევე არის სიახლეები, კერძოდ განთავსებული არის საინვესტიციო კატალოგი და ის ორი საინვესტიციო წინადადება, რომელიც ხელმისაწვდომია ნებისმიერი დაინტერესებული ბიზნესმენისათვის თუ მეწარმისათვის. ასევე ამ აღნიშნულ საიტზე არის განთავსებული უკუკავშირის მექანიზმი, ციფრული მექანიზმი, რის საშუალებითაც ადგილობრივ მოსახლეობას, დაინტერესებულ პირს აქვს საშუალება ჰქონდეს პირდაპირი კავშირი თვითმმართველობასთან, გამოხატონ თავიანთი რეფლექსიები, შეაფასონ მიმდინარე ესა თუ ის სოციალური თუ ეკონომიკური პროექტი და ამით მონაწილეობა მიიღონ, ასე ვთქვათ, საკუთარი მუნიციპალიტეტის განვითარებაში, დაგეგმვისა და მონიტორინგის პროცესში. ასევე ერთ-ერთი წარმატებული პროექტი, რომელზედაც მინდა ვთქვა, ეს არის ხონის სავიზიტო ბარათად არის ცნობილი ჩვენი სასულიერო ორკესტრი, რომლის აღჭურვაც მოხდა თან ახალი ინსტრუმენტებით და ეს მინდა აღვნიშნო აქვე, რომ ეს სასულიერო ორკესტრი, მისი ისტორია ითვლის დაახლოებით საუკუნეზე მეტს. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ პროექტის ფარგლებში ისარგებლა 23,000-ზე მეტმა ადამიანმა, ესენი არიან უშუალო პირდაპირი ბენეფიციარები და როგორც აღვწერე, არიან ადამიანები, ვინც გაიარა ტრენინგები, ახალგაზრდები, რომლებიც იღებენ სხვადასხვა სერვისებს, მცირე მეწარმეები, რომლებიც აწარმოებენ პროდუქციას და შემდგომ შემოსავალს ახმარენ თავიანთი ოჯახების სოციალურ საჭიროებებს. ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა სწორედ ამ ტრიანგულარული მიდგომით, ჩვენ ასე ვეძახით ამას. ეს არის სახელმწიფო ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, სამოქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენლები და რა თქმა უნდა საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები სამივე ამ წყაროს კაპიტალიზაციამ, ვთქვათ, კოორდინირებულმა საქმიანობამ განაპირობა ის შედეგები, რომელიც ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი.